რა ვიცი. ძალიან ბევრი გამოძახებები და აი მოვიდა. არაფერი, თუმცა რა გადამიღო. ვინ იყვნენ, რომელი პარტია? აა, მე არ ვიცი ვინ იყო. ჟურნალისტი და ესეთი უზნელი ხარ. ჟურნალისტი თავი დადე. მოკიდეთ, იგით მოკიდეთ. იმას აი პირდაპირ წინოზე უშლავ. მე დავინახე რომ მოდიოდნენ სუმკებით რა თქვა. ხო, მეგობარი მოვიდა, აგერ ცხოვრობს, აგერ 91-ში ცხოვრობს. დიახ. ხო და მის მისაცემად მოვიდით რა, ხო განვიყავით, გარდაბანში ვიყავით, მე ხმამიგეთ გარდაბანი. და ჩამოვიდით, მე ამას უნდა მიეცა ხმა აგერ. და რო გავაჩერეთ, აგერ მოვიდნენ მოვაჩერებ მანქანას, დავჯექი მანქანას და დავარტყე კლუბი რა და მივდიოდი. მე ჩემი ძმაკაცს მოვკიდია ხელი და ჩამოყავდათ და იქ უტყამდნენ იგე. მე ჩემი ძმაკაცი მოვიდა რა მანქნიდან და მას დაარტყეს დააგდეს. და მეც გადმოვედი და აქ მე დამარტყეს რა, რა ვიცი ახლა რა მოხდა, ასე იყო. და ისინი გაიქცნენ? როგორ არა ვარ, ჩაწერილები ჩაწერილია ის პიროვნება აგერ. ეს მაიკაკა გვიღაცის დახეული, იჭყუბეთ, აკეთებ პროვოკაციას, მერე უნდა თქვათ იმან ცემაო, ამან ცემაო, ვინ ცემა? რა გინდათ ბიჭო, გარდაბანში მიდი და იქ ესეთი რაღაცა რა გინდათ? შემხედე. ამ დობრიდან ვარ დარეკილი, აქამდე სასწრაფო მოვიდა, წაიყვანეს უკვე. აგერ აქ დგას სასწრაფო, ჩაწვენილია შეგიძლიათ ერთ-ერთი და სხვებიც არიან ნაცემები. აქამდე არ მოვიდა პატრული, სამჯერ იყო გამოძახებული. მე დეპუტატობის კანდიდატი ვარ, ჩემო კარგო. კომპეტენტური კი არ თუ დაუსვავს ის კითხვას რა. თუ აგენტი ხარ, შენ პროვოკატორი ვიღაცა. რა უნდა და სწორად გისვავს. მაწუხებს ეს ადამიანი. არ გაწუხებს, რაღაცა არ გადავწყვეტ. ერთი წუთი ხეშ ნუ გვიშვით ყველაფერი გაშუქდება. მეძვა ვარ დამკვირვებელი რა და ვინ ვიც აწუხებს ძალიან კარგად არის ცნობილი. თვითონ თქვა გარდაბნიდან ვარ გაცუხ რა ის. არავითარი მიზეზი არ ყოფილა ისე დაარტყა ეს? არაფერიო, მეტი გარდა იმისა, რომ დღეს მანქანას ნუ გააჩერებო, წავედი რომ შემოვატრიალე, ამ ერთს უტყამდნენო, ჩემი ძმა გადმოვიდა, იმას დაარტყა. ვინ არიან ეს ადამიანები დაახლოებით? არ ვიცი, ერთ-ერთზე ვიცი რომ არის იყო აქაური გამორჩეული. იქნება ბატონო, ახლა თქვენც რაღაცაირად გარკვეულ ჩვენები რო არ არიან, ნახეთ ახლა გარდაბნიდან აქ ხალხის ჩამოყვანა დიდუბლეში ნამდვილად მე არ ჭირდება. არა, მე როგორც მათ მითხრეს. ხო, რაღაცა პროვოკაცია გარდაბნიდან ჩამოყვანა. ვიღაცას ჭირდება ეს. არა, მე ვამბობ, რაც მე მითხრესო. გარდაბნიდან ვინც იყო, იმან ჩამოიყვანა თავისი მეგობარი, რომელიც აქ ცხოვრობს და აქაური ამომრჩეველი. კარგი, სამოთო დამცავ. ასე, ოთხჯერ გამოვიძახეთ პატრული. და არ მოსულა. მეოთხედ დავრეკე 4 წუთის წინ. არა, არ იყო, პოლიცია არ იყო. ის პირები გააპარა თვითონ. სამჯერ დარეკა დამკვირვებელმა და მეოთხედ დავრეკე მე ახლა 4 წუთის წინ. ხო, აბათ რომ არ დაუწყიათ, ეს ხო ფაქტია. ხო, არ ვიცი ნამდვილად. აი, რასაც ამბობენ, შეიძლება არ არის ფაქტი. თვითხელოელები რასაც ამბობენ, რაც მათ მითხრეს, ეგრეა. რაც ვიღაცამ თქვა, შეიძლება ეგ ეგრე არ არის. მე ვამბობ, ვინც აქ იყო ჩვეულებრივი ამომრჩევლები. რაცა არ ამბობს, აგე კითხეთ. ხო არ არის. მე ვნახე რომ ჩვენები არ არიან, ხო, მაგიტომ მოვედი მართლა რომ შევწუხდი და ვნახე ადამიანი რა დღეში. არა, ფაქტია რომ ესენი არიან ნაცემები. სხვა ნაცემი არა ჩანს. ხო, აბა რა, აი. რა მოხდა რა ინციდენტი? ერთხელ დაარტყო მარტო, ძალიან მძიმედო და ვინც დაარტყო ის არისო დენვერ სახვაძეო.